მოდი მოლე დავუწევ. მოგესალმებით, ხო, რომ ჩემი ხმა გაიგოთ, მოგესალმებით მეგობრებო. ეს თამაში არ ვიცი თუ ის ესით არ უნდა იცოდეთ. ანუ არ ვიცი, მაგრამ ესეთი ფუტბოლ 2006 ქვია რა. როგორ აქვს რეალი ვარ და აქ კიდევ შემიძლია რაღაც ხო როგორ შევა, სულ რეალი ვიქნები, მაგრამ კიდევ რეალს არ შევა შემიძლია, იმიტომ შემოძმო 65 უარლიანია PSG ძმა. სულეიმან ბაიბარსის სისხლით იყო დასვდრილი. ხელში კი არ ეჭირა რომლითაც ეს დემბელე, ბარკოლა, დუე, რამოსი, კიდე ხო რამოსი, ბაიე, რუინი, მერი, ნო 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 ფორვარდ, აი მოდი აქ ეს. დაქორწინება ვეღარ მოვასწარებ. შემდეგი. ვეღარ დავქორწინდით. ვეღარ ხვდები რა უნდა ნუ. აჰა. რა, უღაზელი შვილის სიცოცხლეს ვეღარ გვანდობდა. დუეც. ქორწინებას ვერ დაუშვებდა. ლიშანსი არა, კორა რატომ არაა ძმო აქ? მე კი ვუპასუხე რომ ასე არ შეიძლება. არა, რატომ არა? მერე იმაც იგივე ვუთხრა. აი იყოს ნუნუ. შემდეგი. მაგრამ მე ბორანის საზღვარგარეთ გაშვებაზე და გვარარას. მერე ემი მამამისმა გერმანიაში წაიყვანა. აბას. უკან დაილებე? ასე. გუნდი როგორ ხო კვარარა კვარარა კვარა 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 სადა? კვარა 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 ამისი გამოდი გამოითრი მალე კვარა მინდოდა ძმო მე. ოპო, დაჟე ტრანსფერებიცაა ბიჭო. სისხლი რომ შეეძიება და სულ იფლება. დაჟე თუ ტრანსფერებიცა არა, საქართველო სხვა მინდა ვერსია ძმო. რეალი პირველია ჩემო ძმო. ტრანსფერებში შენ აბა ძმო. მაგრამ მხოლოდ შენი არც გარდაცვალების შემდეგ გავარკვიე. არ მინდა რა. მერე ემი სად იყო და რას აკეთებდა? მე ჩემო ვაჯა. კაი. რომ მათი მოქალაქე გავიდნენ, სადაც ცხოვრობდნენ. ესე მაგრამ ვიდრე მივიდოდი, მე აჰა, აბა რა. თუ მე გუდია. შხედავთ რა გავაძლიერე. ფუტო აბიდი მაინც უნდა ყოლოდა, მაგრამ არ როგორ და რო ქნა. არც ვერც შევთავდომები. რატო გავყიდი ძმა, გავყიდი. კაი, კიდევ გავყიდი. არა, არ მინდა თამაში. რა გადავიდე. აი, რა გავყიდო, აბა რა უნდა ვქნა? რაში მინდა ძმა წადი სადაც მინდა. ეს აუ 16 16 შეიძლება ნე რა ქნა კარგი რაღაცა ამაზე არ გაგებია. დამეჭირა? ესე დამეჭირა? ხო. არ გამოჩნდება. არ მინდა. რატო? თიფ აი მენაძლიერები ბიჭო. ალე მაინც რომ მოვიღეს. არა არა არა. ნუ აბა მაშინ გადავედით. 1 7 100 ეიჯი 12 100 საშუალებას მოგცემ ყველას, მაგრამ არა 12 ზემოთ. ჩემთვის არასდროს ვერ არის. პოზიცია ოლარ ფორვარდი რეგი ქანთრი მოდი საქართველო. ეს არასდროს გითქვამ, ჟიჰან. ალია, მომისმინე. ჯორჯი! მითხარი რომ გამიგებდი, მაგრამ არაფერი გეტყობა. არა, ასე უსალამატო. კარგი მაშინ. ეს ასე ირემი არ არის. 24 წლისაა ძმაო ჩვენი მე ვინც მინდა აი 24-ზე 26-მდე. პოზიცია თუ ეს რა არის? ეს რამდენი წერია? რა. მაგდენი არა, კაი, მაგალითად იყოს აქამდე, რა ვიცი. პოზიცია ფორვარდი. არ გამოყო. არა. ენე. ჩვენი უნდა წამიყვანო და პირველად წასული. ნო. ეს რომ არ მინდა? რა ვიცი. ქუთათელაძე ეგ არის, არ მინდა. შენი ქუთათელაძე არა. 24-დან 26-მდე არის. ალბათ ეს უნდა გავზარდო, არა, ასეთი არავინ არ არის, აბა სამართალ. ასეთი მოიძებნება. ასეთი არ მოიძებნება. გავაბარა ჩემი მიქა. ეს კაცი მინდა რა. ფულს მადლობს რო თამაშობ ჩემო ძმო. ნუ შტერები რო ვიყიდო და მერე ანუ რაღაცები მინდა რო ნახო რა რაღაცები და მე მაგრამ ეგრე. აბა წავიდა. ჟორჟი მიქაუტაძე ეხლა გეტყვით რატომ მინდა რა ამას შევედი. ასე მიყავს გუნდი. კარგი მიყავს, ყავდეს. ნუ რა მას შევედი. აქ მილიტაო კაია, ანუ არავინ არ ყავს ყველა ესე. მბაპე მყავს ერთი და მილიტაო. მერე ამას რო შევიცვლი ძმაო. 4-2-4 იყოს მაგალითად. აქ რომ მიქაუტაძეს დავაყენებ. უბრალოდ სადამდე რა მაგარია, ანუ მიქაუტაძე მეყოლება რა მეორე ცენტრფორვარდად რა. აქ მბაპე და მიქაუტაძე ერთად საოცრება იქნება. მაგრამ მერე კიდევ ბევრი ფული უნდა მჭირდება, აი მე კიდევ კარგი უნდა ვიყო, მაგრამ ჟორჟი ვიწვრი, მიქაუტაძე ვიწვრი. მე ბრუნო და რაღაც ეგეთები მჭირდება რა. და ბრუნო მაგარია ძალიან. ერთადერთი, ერთადერთი არა. ორი ფეხბურთელი ყავს ჩემთვის და ჩემი აზრით. ერთ გუნდს ძმაო. აი ხო, მოკლედ ორი ფეხბურთელი ყავს მარტო მანჩესტერ იუნაიტედის კარი. ბენჯამინ შეშკოს ვინ ერთის არა თუ ერთის, ანუ ძალიან მაგარი ბიჭია. ბრუნოსე რა მეთქვით? ცუდი ძმაო და კარგი. გავჩერდები. რა ვიცი, მე მეორებ ხო იქ რაღაცის ხმა თუ გესმით, ანუ სერიალების ხმა არის. ბოდიშით რომ გესმით, მაგრამ სხვა შანსი არ არის. კარები დაგეჭიდნო მაქვს სხვა ოთახში ვარ გასული, მაგრამ სოფელში ვართ და მებგია ჩემის დიდა. ანუ აი ასე ვიტყვი, ცოცხალი არის და კიდევ რამოდენიმე წელი აცოცხლოს. ზუსტად ის, ანუ ყურში არ ესმის რა, არც იცი და ამიტომ მაღაზია აქვს აწეული რომ გაიგოს. და აბა რა ვქნა მე რა გავაკეთო? მე რა ვქნა ეხლა? ანუ წავიდა აბა ძმაო. მბაპე, კარგი პასია, რა არა. ოპაც. გოლი მინდა, კარგია. კარგი ბეჭი ტაში, ტაში ორი წამი. ანუ ასე მალე პირველ ტაიმში. პირველივე ტაიმში 4-0 კადისთან. მე რამდენი წუთია? 21. ამ თამაშში რეკორდს ვხსნი ძმაო, ჩემს და 9-0 მაქვს ყველაზე ძალიან გაის მოგებული. 10 შევდივართ მე. ერთმანეთზე ცავალი იმედი მაქვს. ემბაპე, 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 ემბაპე. ხო, ახლა მე ასე იმის ლაპარაკის უკვე გესმოდა არაფერია. ემბაპე, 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 ემბაპე. კარგით მეგობრებო, ბოდიში ორი წამი, ორი წამი ვიდეო დავაბა. მე მე ისე მეგონა რომ ლაპარაკობდი, მოკლედ არაფერია რა. გავაგზავნოთ ვიდეოს გადაღება და რა. ია, ხო, ისე რატო არ ეხლა ვერ შეგეხსნით. ყველა სხვა გვაქვს სწავლა და მე დასვენება ხო სამშაბათს, მაგრამ ჩვენ რაც არ გვასვენა 5 დღით ადრე, ანუ ძალიან ბევრი, მაგრამ ანუ სკოლა ხო 15-ში იწყება. ჩვენ სკოლა ისეთ როდის დავიწყეთ? აი ხო, სკოლა იწყება 15-ში და ჩვენ დავიწყეთ 10-ში. და მე იმიტომ მოვისვენება, ან მაგიტომ მოვისვენება ხვალაც, რომ ვითომ ერთი დღე ეს მოგვემატება, ერთი დღით დიდხანი ვისვენებთ. რაც კარგია. კარგი, ასე რომ ვთქვათ, სიმღერა არის ეს და სიმღერას ვიდაყონებო და აბა მეექვსე გოლი მამი და შენი ამერიდან დასასწრაფოდ. ძალიან კარგი იქნება. აბა. და შენ სულაც. აი, კარგად გავუგდოთ არა. კაია ასე ამბობს ხოლმე. კარგი ძიათალი შეუძლია. ვარს ვარს. აქ არა. შენ რო წონს წინაშე ხარ. კი ესე რატი დარტყი. ეგრე რატო არ მიღე? შემოტრიალდი გავუშვი აი პირველივე ტაიმში მეთქი. მოვიდა ის უნდა შემაგდო. ჯერჯერობით ანუ არ მაქვს წული გადალიდონ მქონდეს არა და ემბაპე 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 ნო სილვა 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 ნო ფრაზერი გულჩამაგრება აღნიშნა ხოლმე ხმა დაბლა არ მაქვს და ემოციები ანუ იქ მაყურებლის ემოციების მოსმენიდან ანუ არ მომწონს ანუ ყვირიან მეღლაზე ანუ ამას გაკეთებული ანუ ანუ გოლი გავიტანე ორი წუთი მოვუსმენ. They thought they were onside, but the flag's gone up. They're ahead. As long as they keep up the defence, the win should be theirs. Gave the opponent a free kick. Going for goal! Oh, brilliant goalkeeping! Good play, one-on-one. Knocks it towards to the front. Square pass. Chance in the box. Knocks it towards to the front. Heavy shot. Proving unstoppable today. არა მოყარებო, ხმა შევიტყვი ლომდე და არ ვიცი, ანუ ხმა არ მომიღია, მაგრამ ისე გაიგებდი ჩემ ხმას ალბათ, მაგრამ მაქანე რო ხმა მაღალზე ყურებდნენ, ალბათ დაუწეს რომ ადამიანს თავი არ ესტკინოს. მაქანე მაღალზე ყურებდნენ. არ შესაძლებელი არ არის. თამაშს გილოცავ. უბრალოდ მე შევსვამდი თვე. აი უბრალოდ საშინელება იყო, აი ეგრე გოლ აი უბრალოდ როცა თამაში ვიწევდი, ყოველთვის ვიგებ ხოლმე რა. ხმას ვუწევ ბოლომდე ნულზე, ან ბოლომდე ნულზე, კი, მაგ კარგი საუბარი მაქვს, მაგრამ ვლაპარაკობ, ანუ ნულზე უწვევ მეორე, ანუ ნულზე უწვევ, მოდი მოგიწვიო, აი ხო, ნულზე უწვევ ხმას რა და არ ვიცი. მგონი ეგრე ვიგებ ხოლმე და ამიტომ და აბა წავედით. აბა წავედით, აბა წავიდეთ, აბა წავიდეთ, აბა, აბა მეცხრე, არის უბრალოდ ამ ხელში 10 გოლს ვერ გავიტანთ, მაგრამ ვერცხრეს ვერ გავიტანთ. მე მგონი ვერცხრე გავიტანთ, მაგრამ უბრალოდ სადავარწმუნე მაშინ. არა, ბოლო მომენტი. ხო, არ არის საიდუმლო ოთახი. მოდი იქ ვიყავ. საბოლოო ქორწილის დისკი ვნახე. ბოლო მომენტი, ერთი და იგივე მომენტი თამაშობ, ერთი გოლი გავიტანე. ეს ერთი მომენტი არა, ეს არის ჩემი ბოლო გოლი. კარგი, არა უშავს მომენტ არა მოიმატებს ოპა. მაშინ რომ მოგიტანე ეგ, უკან და დავიკავე. არ მინდა რა. ანუ მალვე გამიორე ან ზარაგოზა, ზარაგოზა. კადიზი კორდოვა, ანუ კადიზი ბოლოზია. კორდოვა მეზღედია. ფერლო მერვე. იბირაო რა ვიცი რა, მალაგა. კორდობა და კადიზი, აი კადიზი მეგონა მეორე. მალაგა მეგონა მესამე და მეოთხეზე აქეთ კორდობა. ან პირიქით რა ვიცი. მე ანუ ჟურჟი ძალიან მინდა. ჟურჟი ძალიან მინდა. შენ მისი იმენა ფულსა მოვიღებდით. ეს ერთადერთი. თუმცა კიდევ ანუ მოლოდ ბევრი თამაში მინდა სერჯიო სერჯიოსთვის აი მემატება ძმა. რა იმედი? 9286 მინდა ფული და ანუ დიახ. ამ სტატისტიკას შეხედავთ. როცა იცი რომ მისი გულის კაცები სისწრაფე 85 დარტყმა, 93 პასები, 77 ჯერ 84, დასვა აქვს ცუდი 45 და ფიზიკალი რაღაცა აი არა კაი 77. მოდი გამოვიდეთ. მე არსებობ შენ. ფრენდლის თამაში უბრალოდ რაში ანუ ფრენდლი რა არის და ანუ ფრენდლის საერთოდ რატომ არის არ ვიცი. ფრენდლის თამაში არ შეიძლება კლუბებში რო შევხოთ. ღმერთო მოთმინება მომეცი. აი ამის მიდი. აი აჰა აქ აი. გეთანხმები. ამას დააჭირო, მოდი რო ხომ დავიწყებთ. ნამდვილი რეალის გუნდი. Edit. ჩამბარდა თუ არა ჩვენს ურთიერთობაში ეს არავის შეცვლის. ებო სატანა ბლა ბლა ბლა. გემრიელობინოთ. ანუ რაღაც ვხვდები, ასე მოვზარდ. ანუ ასე ანუ უყურებს. ესე, კარგად ხომ ანუ აი. სრულიადობა. შეიძინე სუპერმარკეტებში, ჩვენს ვებგვერდსა და მე ამას ფეისებში ნალექი მიყალა. სრულყოფილ სრულიადობა აუ ას მადრიდის ატლეტიკოს გუნდს უყურებ. მე უბრალოდ რა თამაში ვერ ვხვდები. ანუ არ სორლოტი ამ გუნდთან წაგივა, აი ძალიან არ მინდა რა. ნუ ახლა არ ვითამაშებ. ევროპა ლიგა, ევროპა ლიგა. კიდევ იქნება შემოძლო იტალიაში გადავიდეთ. არა. საფრანგეთში არა. პირველ რიგში იმიტომ რომ მე ვარ საბერძნეთში, ეს არის ქალაქ ურანოპოლისი, საიდანაც ეხლა წავალ ვატოპედის მონასტერში. გუნდი მანახე უბრალოდ ჯერ. ეს მეგობრებო, სულ ცოტა ხანში გამოჩნდება გიორგი ქოჩორაშვილი და ვნახოთ. No, no, ქოჩორა, no, ქოჩო, no, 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 no. What? No, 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 no. ცნობილ თავისი სიკეთის No, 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 no. აი როგორ ეს ქოჩორა. სი ცვილს რა. ქოჩორა უნდა იყოს. ბიწო მე ბიწოა, კაი. ჩემთვის განსაკუთრებული პატივია აქ ყოფნა. ეს ფორმატი ბევრი წელია უკვე არსებობს და ამ ფორმატმა შემიძლია კიდევ. სითამამეც მომცა აბსოლუტურად ყველა ინგლისი, ინგლისი. მოვდიოდი, მივხვდი რომ მალისი უბრალოდ როგორ მიხავს? იმიტომ რომ ვიცოდი რომ განსაკუთრებული. სასულიერო პირი. აი, უთუან ბანლი ვარ. რომ რო ბანლი ვარ. განსაკუთრებით მოლდოვაში. მიღეთ ჩემი უღრმესი პატივისცემა. კაი, უკვე ბანიშია ხო? იმ დღეისთვის, რაც თქვენ გამონახეთ. მიხარია, რომ კვლავ ტობეთში მოგწინდ. შედი და რომ ხელშრომა გაწიეთ, რომ აქ ჩამოსულიყო. ბანლი. აუ რო შედის. უშმაოდ თქმას თხოვნის. არ მინდა რომ მე ეგრეთვით იჭერთ. გსურთ სულიერი სიტყვა ჩაუტაროთ ხალხს, თანაც არ რა გან ისინი იქნება ეხლა აქ რეალი? ინგლისი იყოს ჯერ ინგლისი. ნუ სხვა გუნდი მინდა. კარგია ხო. ამ ფორმას აქვს მხოლოდ ერთი ტრადიციული კითხვა და ამ შემთხვევაში ის ასე გაჟღერდება. მათთვის, ვინც არ იცის. მექსიკის. ვგულისხმობ ახლა. ვინ არის მამანიკა? ერთი ცოდვილი კაცი ვარ, მე განსაკუთრებული არ ვარ. აღმოვლელად ამ პასუხს ანგლურად, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ხართ სამაგალითო და უპა სიტყვა და რაღაცები იქნება აი გული არაო. რა ვიცი, და ნაპოლი მე მგონი და ნაპოლის კარგი გუნდი ყავს, რა ეს ნაპოლია. სიღრმეში ჩავიდეთ და დავიწყოთ იქიდან, როგორც ამას სასულიერო ცხოვრებაში დი ბრუინი როგორ მოხდა ეს ანუ ეხლა როგორ ანუ როგორ რაღაცაზე ისაუბრე ნაპოლი ჩემპიონთა ლიგასთვის ძალიან კარგად ემზადება იმასაც. ანუ ლუკაკუ რომ ყავს არა რამე ლუკაკუ მაკტომინეი დი ბრუინი რო ყავს ანუ ლუკაკუ მაკტომინეი დი ბრუინი რა ფორმაში არიან? ეკლესიურმა რომ ვთამაშობდი და მკვდრის ანუ ძალიან მაგარი ანუ ამას აი უდინეზესთან რო წააგონ ანუ წადები წელთა განმავლობაში იზრდებოდა. მოგვიანებით ბიზანტიური აი აქაც ხედავთ რომ მარტო ორი ფეხბურთელი ახლა ასაც ხედავთ მარტო ორი ფეხბურთელი არის 80-იანი ერთი და ერთი 82-იანი, ანუ აი გაძლიერი რა, ასე ვთქვათ. თავად და კარგი თეატრალიან რა მოდი ბოლომდე განვნახოთ, არაფერი წერია სხვა. კარგი, აქ შევავსე უკვე. ოქეი, კაცო. ლიგა ლიგა. კი არა, საერთოდ არ იყო მორწმუნე. სრულიად არ აინტერესებდა ძველი ენა, ამბობდა არ მწავს. მეტიც, ჩვენი სოფლის კომუნისტური ანუ ნორმალურად ვინ ხო? შეიძლება ითქვას, რომ ანუ ეკლესიის მტერი იყო. ხო და მეც ის ძმა თქმა უნდა. რაც როგორ კურთხევნოდა, რომ სამღვდელო სასწავლებელში არ მეჩაბარება. დროთა განმავლობაში თქმა უნდა არის. სამღვდელოა ჩამემარებინა. მაშინ მონაზონობაზე ანუ მე რა მიძლია მოსაბუჯო. სამღვდელო სასწავლებელში, მაგრამ რადგან 17 წელს ვიყავი, აუცილებელი იყო მამაჩემს წერილობითი თანხმა გამოეცა და თუმცა კიდევაც. ასე ეს სტენდი არის იმას რომ მამულებს გრიკა ლიგა რა ლიგაა ასე. შენც ფული გააკეთე და და-ძმას დაეხმარეო. მოდი მოდი მოდი. ჩვეულებრივ მტერის ხალხი ამბობს, რომელთაც ღმერთის სული არ აქვთ. მთავარი ის იყო, რომ ნება დამთლო სამღვდელო სასწავლებელში მესწავლა. უმაღლესი სასწავლებელი იყო ექვსწლიანი. ერთიც არა 80 ხო მაგარია და ედი ისე ბოდიში. ორ ბიჭო ამას ნამა და ანუ თეოლოგიის ფაკულტეტი. მე შევტოვოთ ეს მე მინდა ყველა ეს აი მინდა გაგისვათ კითხვა. ძალიან ბევრი და ჩემი გუნდი რომ დაინახა. თქვენი ეს გადაწყვეტილება მე. მოდი ვითამაშო და ჩემი გუნდი რომ დაინახა ანუ ფურას გუნდს ვეთამაშები არ მინდაო ძმაო რა და ანუ ორ წამში გავხდები გოლებით ძმაო და მე დავაკეთე მაგარები წინა აუ და საშინელი უნდა იმ პერიოდში უფრო მარტივი იყო. ხო ამ თამაშში ყველა ფეხბურთელს აქვს ისრები. წასულიყო იმ გზით, რომელიც ყველა ფეხბურთელი ანუ ასე რომ ამის ხო ხედავთ რომ ეს ნუძული არის ეს ხო ძალიან სწრაფი არა უბრალოდ მის ნუძულებს რა. მაშინ იღებს, როცა ღმერთი ინებებს ეს ეს ვაფშე სულ დაძუნძულეს, მე დავძუნძულებდი. ხო ისიც ადამიანი ანუ მე ხო თამაშობ ახლა ეს თამაში კი არა მithამაშება ზუსტად ის ადამიანი მithამაშება. ანუ რაღაცა და აი ანუ წარმატებულად უთმობდნენ. მისიონერობას ეწევოდნენ. ყველას არა მას მეუღლე ჰყავდა. ობას, ანუ ხო ძალიან ელიდა. ხო ძალიან არა გამომთამაში არა. ასეთი იდეალები მქონდათ მაშინ, რადგან მუჰამედ აი რაღაცები ეს ვისწავლე, ის უნდა გავაკეთო ახლა. სწორი მონარქობის ბევრი მინუსი რაღაცების. მხოლოდ ცალკეული გოლები იყვნენ, როგორც აი არა. სტავროპოლის მონასტერში. მაშინ რო ვისწავლე ყველაფერი გავიარე რაღაცა ის მე განახეთ. ეკლიზიას აღწევდნენ. გაწვრა, გაწვრა, რა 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 აბა და 1900 გავგდე. არა, იმისთვის მინდოდა გაგება და ნელი რომ ანუ შეიძლება გავკეთო ჩემი ანუ თავისიანი სადგომზე წავენ საერთოდ ანუ ჩემი ანუ ასე როგორ რა ჩემი გუნდის წევრი იწევს ჩემი გუნდის წევრს. იმიტომ რომ შტერობა არ არის რომ შენი გუნდის წევრი შენი გუნდის წევრს ლეწავს ანუ ძალიან შტერობაა და როგორ ანუ იცი ეს რა მინდა აგეთ მინდა რომ არა იქით უნდა წავიდე. აი მაგას აი იქით მინდა წასვლა რომ იქიდან აქ გავგდო აქ გავგდო ახ არა გავგდე მე ძმას პასი მოვეცი. მონასტერი გადმოგვიცემ. თეო ჯარი, მაგრამ ყველაფერზე ჯარი მაგრამ ამ მონასტერის სულიერი მოძღვარი. და ამაზე რომ ჯარი. გავიხსენოთ რა მდგომარეობა იყო მაშინ და რო შევეხოთ. აი ძმას რო შევეხო უკვე ჯარი, მაგრამ აი მოხვდი. ათენში რომ ჩავედი, ქრისტიანულ სტუდენტურ საერთო საცხოვრებელში დავსახლდი. იმ ხანას რამდენიმე სტუდენტმა ათონი მოვილოცა და შთაბეჭდილებები გაგვიზიარა. ძმას მოვეცი. პირველად გავკეთე და წერილი მიწერა წმინდა პეტრე მკადუნელმა. აი რა პას არა და ანუ ხო მოკლედ წერია. აი როგორც ჩაწოდებას ვისწავლე და თავი ვაიმე ხო ანუ ესენი არ ვიცოდი. ეგონებოდა ირცხვებოდა. ასეთმა პასუხმა ფრთები შემოსვა და თვითონ სტუდენტმა გადავწყვიტეთ 1975 წელს აღდგომამდე ათონის წმინდა მთა მოველოცა. პირველად კადუნელებზე მივედით წმინდა მამა ეფრემის სანახავად. უფ. სამწუხაროდ არ მივიღო. ძალიან დამწვდა გული. ძალიან მინდოდა მისი ნახვა. რამდენიმე საათი ველოდეთ, მაგრამ ვიღაც იქაურმა მონაზონმა გვითხრა, მდრერი ვერ მიგიღებთ და ამიტომ ერთდროულად წადითო. სხვაგან გაჩენით, რადგან აქ გლები და სხვა მხეცებიაო. ბოლოს დააყოლა, თქვენი სახელები დამიწერეთ, რომ ბერმა ილოცოს თქვენთვისო. მე ჩემ სახელს გვარიც მივამატე, ბასილიოს კუცუ. თაგვმა გაჭრა. გვიანი საღამო იყო უკვე, როდესაც ეს გამოაგზავნე იქ, სადაც მაინც გავიდაბა რა. კუცუ მოგვიდეს. ღამე შევხვდით ერთმანეთს. პირველად ვნახე ესეთი კაცი, არამიწიერი ნაწერით მოსილი იყო. მე წინა ძლივს ანუ აი აქ მეგონა რა თქო რო შტერი ვარ მეთქი თუ თქვი აღარასდროს. მგონი არა ხო შტერი ვარ ნუ მართლა შტერი ვარ. აქ აი გადავასიდე, მაგრამ მერე მაინც გოლი. ანუ როგორც სადამდეა ვარ და ჩემი არ შემიძლია. ანუ ბურთი ავარ მაგ ანუ ავარდა და ანუ უფრო წინას უნდა წასულიყო, ანუ ძალიან ახლოს ჩამოვარდა ჩემი აზრით ეგ დროს. მამულები მკითხა. როგორ ანუ მას მე ეხლა გეტყვით ჩემი ის რა არის რა ჩაწოდება. თუ ეგრეა, კარგად ვაწოდებ რაც ანუ მომწონს ეგ ეხლა ახალი რაღაცა რო ვისწავლე. ეგ რაღაცებს ტესტავ რა მაგაში როგორი ვარ თუ მაგაში კარგი ვარ და მაშინ გამოვგები. მაგას გავაკეთებ ხოლმე რა და ვარგი ვარ ძმაო ამ საქმიანობაში. ღვთის რა წმინდა ეფრემი. უაი და 75 წელს აღდა 1991 წლის 1 არა მაშინ ხედე. არა. ტვიროსის ერთ-ერთ მონასტერში. ბუმ! ბუმ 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 ბუმ. გავიცანი ბერი ხაროვანი, რომელიც ბუმ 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 ბუმ. გარეისთან. ოი ოი ოი. მოგვიანებით კი დიონისიოს მონასტრის წინამძღოლი გახდა. გავიცანი ბერი ფილოთეუსის წინამძღოლი. გავიცანი ჩემი მომავალი მოძღვარი ბერი იოსები. ეს სამნი ნანგები სულიერი ძმები იყვნენ. გავიცანი წმინდა პაისი. ამ კაცმა დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, როდესაც მას პირველად შევხვდი. კარგი რა. ეს ადამიანი რომ გავიცანი, ჩემ თავს ვუთხარი. სახარების ჭეშმარიტების სხვა მტკიცებულებას როგორც რა გეგმა მაქვს აქ და სახარების ოპა აუ არა. გამოვიტანე, ანუ აქეთ რო გადმოვიტანე ძალიან მოულოდნელი რაღაცა იქნებოდა, მაგრამ საბოლოოდ კარგი რაღაცა მოვიფიქრეს. თანაც ისე, რომ გამოვიხედოთ 21 ივნისს არა აქედან შესწყვეტება არ მიცდია რა იმედი. ჩემი ხერხით და ოპ ოპ. ახლა მინდა რომ ცოტა ანკას არ რომ მიიღოს. ალბათ კარგად ჩაუშვებ მეთქი მინდა მაგრამ ვერაფერს ვერ ჩაუშვებ, იმიტომ რომ მინდა აი იმით მინდა ჩაუშვა რა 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 რა. გრაბაკოვსკი, გრაბაკოვსკი, შკიბიდი შკიბიდი ლევანდოვსკი ეგრევე რაღაცა ვაიერესიო ჯანდაბა ეგრევე წითელ. სწორედ ნიასკიჩი ყოფნისას დადგა პარდუბიცში გადმოცემის საკითხი. მაგარი ეგრევე წითელი მეგობრებო გამიგდეს. ერთი მეხუთელი. თეოკონტე დიონისიელის სურვილი იყო 23 გამოწერე დავეთიშე. რაც ძალიან კარგია და ერთი ვიდეო რომ დავდე გავარდა რა ვიცი რამდენი გვაქვს და ერთი კომენტარიც მივიღე, ანუ ჰალანდის ვიდეოდან. ხო. ნუ 200 რაღაცა დაგვიყვება და ერთი კომენტარი. გაში. ერთი კომენტარი იყო ვაიმე და ამას ჰქონდა ერთი ლაიქი. და ამასაც დაში. რაო. რომელშიც რამდენიმე მოხუცი ბერი ცხოვრობდა. მოღონდ ჩვენი საძმო მასში იმეგრელურად ცხოვრობდა. ყველგან 1998 წლის ბოლოს საპატრიარქომ დალაგებულია. ეს დალაგებულია. ნუ ცუდ გუნდი, ცუდ რაღაცა ლიგებში მარტო ისინი არიან. ვარდუპეთის მმართველობა ჩვენს საძმოში. ლევადო. მანლი რაში თუ სწორად ხვდები, და ერთი წადი. თქვენი საეკლესიო სახელი დაკავშირებულია იმასთან, ვინც მე კარგი გუნდი. როდესაც თქვენ მამა ეფრემს იხსენებდით და აღწერდით. აი, მოდი ირაყი, აი, უბრალოდ ვნახოთ აბა. ისამი მოდი. როგორ აღწერეთ ის, როგორ ასხივებდა სიყვარულს. აი, მას ანუ ერთი გუნდი ყავს რა, მარტო ჩემპიონატი არა აქვს სათვალე. მალა ისაუდურანი, ეს ალბათ ამერიკა არა. არა, ეს ამერიკა არის. შინელი ვარ. ჩინეთში ერთი რა გუნდები იყვნენ. შანდონგი, ბეიჯინგი, კანგქიაო, ვუჰანი, შანგჰაი რედი, ზჰეჯიანგი, ტიანჯინი, გუანგზოუ, რა გუნდები? ამმან გრინ, ამმან და ირბიდ. სტუმრობენ ქვეყნის პირველი პირები, მთავრები. მელბურნი, სიდნეი, გოსფორდი, სიდნეი ბლექი, რა გუნდებია აბა, იტალიაც ბურირამი, პატუმ, კაი, ანუ ამას აღარ ვეღარ ვუკითხავ ერთმანეთს. უზბეკი, ტაშკენტ იელოუ, ქარში, ტაშკენტი და ანდიჯანი, ირანი. ანუ სანამ მას წავიკითხავ, გავა 5 დღე მინდა მანამდე ამის წაკითხვა. აბუ-დაბი. აი, დაში რომ ეს წავიკითხე. შარჯაჰი, აბუ-დაბი რედი, დუბაი, ხო, დუბაი ყველა მთის დუბაის ძმა ეგრევე შემიყვან და კაი იყოს დუბაი. დუბაის ლიგაზე ვაუ. პრაქტიკულად ოსკარი რაები არიან ისევ ამ მონასტერში. ოპას! ოპას! სეფეროვიჩი ჩემო ძმაო, სეფეროვიჩი ჩემო ძმაო. აბდურამანი, აბდურამანი ძმა. აბდურამანი ძმა. ინტუბირებული ვიყავი, კრიტიკულ მდგომარეობაში ვიყავი. რიმა ძმა, რიმა ძმა, რიმა, რიმა. დუბაის კრიმა, რიმა. ტაილანდის ჯიმა, რიმა, რიმა, რიმა. რიმი ლაბა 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 რიმა, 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 რიმა. ეგვიპტე, კარგია, ეგვიპტეში. სალაჰია ხო ამ ქვეყანაში დაბადებული და უბრალოდ შევხედე და what the fuck? ფეხბურთი არ იცი ან ძმა, სამხრეთ აფრიკა. იესო ქრისტე დღეს და უყუნისამდე იგივეა. თურქეთს, ტუნისის, ანუ ალჟირ, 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 ალჟირ. როდესაც მორჩილად გახდა სუდანს სუდანს ერთ გუნდი ყავს. მოვა დრო და მსოფლიო მისიონერ გადაღებაზე გახდებიო. აი ან ანგოლა, ანდოლა, განა, ანგოლა. აი რას გავს ეს გუნდი? აი აბა მან ნახე ძმაო. ნამდვილად ხოლმე საქართველოში, რუმინეთში, კვიპროსზე და სხვა მრავალ ქვეყანაში. მივხვდა თუ თუ მარტო არის არ მინდა ძმაო, აღარაფერი აქედან არ მიწესია რომ ინგლისის პაცისტი შევიშორო, ანუ არც მაგარი, არც ბანძი, ანუ არა არც ბანძი. რა არც ბანძი დათო, რა არც ბანძი? რომ სამართლად უნდა ეგზმენდა. მეც იქ რომ ჩავედი. უი. ამიტომაც მიხარია რომ ჩავდივარ და ჩვენი წამის ღვთებიდან, ჩვენი მდაფალი სიტყვით. კარგია, მარტო მანჩესტერ იუნაიტედი რომ ვუხოთ არ შეიძლება. კარგი, ანუ ამას კი ვხვდები, ამას ვხვდები, მაგრამ ახლა უყურე, მე რა მინდა. ახლა უყურე. გადიით, კაცო. ახლა ამას შეხედე. მადლობას მთელიკა. იმ ადამიანებს, ანუ რეალი. რომლებიც ჰალა მადრიდმა სტადს. მბაპე! ესე რო კადრში არ ჩანს, მაგრამ ჩვენც ერთად ნუ, არაფერი, მაგრამ აქედან გამოვიდეთ. აქ ასევე მამა თეოდორეს აქ შევიდეთ. ამას დავაჯიოთ. ამას დავაჯიოთ. ტრანსფერები და აქედან მე მინდა რომ ანუ გამოვდივარ და აქედან გამოვდივარ და აქედან ვაჯერ დავასჯებდივარ რეალში 68-იანია ბიჭო. კომენტარები მინდა ძალიან ხარ. კი ვერ ვიყიდი, ნუ მის ხო არა შეიძლება. აი არ მინდა ხა რას უნდა დავაჭირო რომ არ მინდა ძმო. ნუ ხედავ როგორ ხედავ და არ მინდა არა წადი. აი. ეს ფეხბურთელი ვერ მინდა უბრალოდ. რა ნუ ვინმე სხვა რომ ვიყიდო ძმაო. უნივერსიტეტში სტუდენტებთან მქონდა შეხვედრა. ეხლა ამას შეხედე. და იმ ჩემს ნათქვამ სიტყვებს უკვე აი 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 წავიდა ვავარჯიშოთ მეთქი მეც უნდა. ოი უღა ეს ამას ამბობს რომ ანუ ამ მატჩში ანუ იზი პირვაზე რომ სპანიში ლიგასიო ანუ სპანიის ლიგასზე ვარ წარმოიდგინეთ. რაც ერთხელ აი ამ თამაშს თუ მოვიდეთ ესე ფული უნდა მოხდეს და ფული მჭირდება მე ამ თამაშში სხვა აბა რა მჭირდება? ეს თამაში ერთი ვითამაშოთ აბა მოვუგოთ მეტოქეს და ხომ. მე შენ გახსენებთ. დალაიქეთ ვიდეო, გამოიტანეთ ახი და კაქტუსზე წილაკებთან გამომჩენ ჩემი სხვადასხვა ვიდეოები და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კიდევ იცით რა უნდა გააკეთოთ? დააწეროთ კომენტარები, იმიტომ რომ ამას თქვენ არ აკეთებთ. იმ განწყობას, რაც იმას ვიდეოს, ანუ პირველი ვიდეო ვარ, რომელიც ჩემს 200 ნახვაზე. რა არის სიყვარული? 200 ნახვაზეა ვიდეო, ანუ 200 ნახვას გაჯაჭდა საერთოდ, ანუ ბრძანებით ახალგაზრდა. უმაგრესობა, უმშვენიერესობა, ნუ 200 ნახვად გადავეცდა, მაგრამ ამან რა იქნა, ვერაფერი შექნა. ნუ 200 ნახვას რო გადასცდებ, ანუ აი 100 ნახვას რო ერთ ნახვას რო გადადება, ანუ ერთ ადამიანი რო ნახოს. იმ ერთმა ადამიანმა, ანუ კომენტარში დაწეროს პირველი ვანამე გაგიჟოს. ქრისტესთვის არ იყვნენ სული, ჩემთვის კი არა. ან ხო ყველაზე მაგარი. დაალაიქოს ეგ ვიდეო და გამოიდივე სახლი. რა თქმა უნდა, არც ლაიქის და კომენტარები, არც ლაიქის და კომენტარებიც არ დაუწოდეს, ხო? უბრალოდ ხო ეხლა ამაზე როგორც ვსაუბრობ, მბაპე და ის რომ არ ყოფილ ეგ რა ქვია იმას. მილიტაო. გუნდი არა, ანუ ეს გუნდი არაფერია. მხოლოდ კილიან მბაპე და ედერ მილიტაო და ერთი დასვაში ერთი შეტევაში ანუ ნახევრად დასვა ცუდი მაკაოს. მე მიქაუტაძე და აი გიზივით. აი ძალიან, იმიტომ რომ ეხლა უყურეთ მიქაუტაძე და მბაპე რომ იქნებიან შეტევაში, ანუ შეტევა ხო უკვე მორჩენილი მექნება. მერე ვიღაცები აუცილებლად გავყიდი. ანუ მე მილიტაოს გავყიდი, იმიტომ რომ არ მინდა რა. ნუ ვიცი მილიტაოზე 1000 ჯერ მაგარი მცველია, ანუ 1000 მაგარი და მილიტაოზე მაგარ მცველს ვიყიდი. ჩემთვის მილიტაოზე მაგარი არის ეს ყველასთვის. ნუ ერთჯერ მაგ დაიქს, ანუ იქიდან ახლა ულიტკია გამოვალი იმი რაღაც რომ იმას რო გავყიდი მაგაზე ვერ იქნება. ვერ ვქნები. ერთი 10 1012 1000 აი ხო ბევრი ფული მჭირდება რომ ვირჯილ ვან დაიკთან ერთად ისიც ვიყიდო, ანუ კარგი მცველია რა ვირჯილი უბრალოდ და დაცვაში ძალიან ბევრ რაღაცას მოაგვარებს რა. ნახევარ დაცვა ძალიან ცუდი მოყავს რა. ჯერ იმიტომ შეტევა მოაგვარო კი ბევრ გვაქვს ძალიან კი კარგად ვიტყვი, მაგრამ იცით რა მინდა? აი როგორც რომ რაღაცა ეხლა ეს გუნდი სეში, ანუ იმაში რომ არის, რო ქვია, რა ქვია კაცო, აი ლა ლიგა ხომ არის? ლა ლიგა 2. რავი, ლა ლიგა სში ვარ ჩათვალით, ანუ ჩათვალით ლა ლიგა სში ვარ. A B C. ხო ხვდებით რაც არის, ანუ ლა ლიგა სში. ანუ ხო ძალიან ცუდია. და მაგის თუ იმიტომ რომ მიქაუტაძე რომ მეყოლება, უფრო მაღალი დონის გუნდი მეყოლება რა. თან მერე მიქაუტაძეს რომ ვიყიდი. ანუ მილიტაოს გავყიდი. ანუ მილიტაო რა ძამაო? ანუ 88-იანია რა. კი, 88-იანი ფეხბურთელი ძალიან ბევრი უნდა ღირდეს ხო? ანუ ძალიან ბევრი უნდა ღირდეს 8000 მინიმუმ. 10000 უნდა ღირდეს, იმიტომ რომ აი ძალიან ანუ ამ თამაშისთვის რა, იმიტომ რომ აი ძალიან მაგარი რაღაც არის, აი ძალიან რომ იმიტომ რომ აი ასეთი ანუ 88 ბიჭო. ახლა 88 გაუთელებით მოყოლეს მთლიანი გუნდი, მეტი აღარ მინდა, მეტი რა მინდა. ყველაზე ძალიან ყველაზე 16-იანი და მეორე 88-იანი. ეხლა 88-იანი მოყოლეს. 10 ანუ თუ გვინდა მბაპე საერთოდ არ ყავდეს ნული ანუ ყავდეს სტრაიკ ერთი ძმაო. იმას პასებს რომ მივცემდი, პასს რომ მივცემდი, ესე ვაკეთებდი, პასს დავაჭერდი. ანუ იმას პასს არ მივცემდი რა. ანუ თუ მივცემდი ეგრევე, აი მაგალითად ესა, ეგრევე უყურე. დას. ნუ მბაპე არის ეგ რა. მაგალითად როგორ მინდოდა ისვათ, მანამდეც მინდოდა გეკითხა, სანამ აირჩიე ამ გზას და სანამ კიდევ საერო ცხოვრება იყო ჩვენი ყოველდღიურობა თავად თუ განგიცდიათ ის სიყვარული, რომ მაგალითად ჩვენ მე და ჩემს მეგობრებს, რომლებიც კაცნებმა არიან, ოჯახები შეგვაქმნევინა. როცა სერიოზულად დავიწყე ჩემს ცხოვრებაზე ფიქრი, მთლიანად მონაზონობისკენ მოვბრუნდი. ეგ არის აბა. ანუ ძალიან კარგია. ძალიან კარგია. უმაგრესია. მადლობა ღმერთს, რომ მონაზონი გავხდი. ესაა დიდი სასწაული. რომელიც რომ მე თვითონ ევაყოფილობ მთლივარი ქორწინებას. ოი, ობას, ობას. არა იმიტომ რომ ქორწინების წინააღმდეგი ვარ. არსებობს კანონი, რომელიც კრძალავს ბერად გახდომას. თუ კაცს ეზიზღება ქორწინება, რადგან ასეთი განწყობა ია. მოსმენისთვის. ია. ეს არ მინდოდა დაქორწინება. ია, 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 ია. ისევ ვეუბნებოდი. აუ, უბრალოდ 7 მინუტზე ავდივარ რა ძალიან კარგია. იქვე მალე მალე. როდესაც დაოჯახებული კაცი მბაპე, მბაპე, აბა. მბაპე, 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 მბაპე. ადმინისტრაცია ის ზუსტად ამ მომენტი, როდესაც ყველაზე მეტად გიჭირთათ ცხოვრებაში რა იყო? როგორც ესა მონაკოს მეგონი არა. როდესაც მე თვითონ ვახდე თბილისში მონაზონი, ანუ არ ვიყავი მოძღვარი, ძალიან კარგად ვიყავი. არა. აია. როდესაც ღმერთის განგება მომცადა და ჩემმა არსებმა დამოვალა ძმების მართვა, ეს ძალიან გამიჭირდა. ამიტომ კი არა რომ და მას დაჭერა მინდოდა და ხელი ანიშნა და ამიტომ საშინელება გამომივიდა და ემსახურება წირვა-ლოცვა. და მბაპე და მბაპე ვერ დავაფინიშინგებ ვიცი. რაშიც ვერ დაარტყავ ეგეც ვიცი. მართლა ძნელია. აუ წინაზე ყველაზე დიდი ანგარიში რაც იყო ვერ ვიცი მოვიქ. ადამიანები მისთვის მოდიან და მინდა რომ იგივე გავაკეთო ესე რატომ ანუ ეგრე რატომ ანუ ეგრე რატომ მემკვიდრეობით გენეტიკურ სისუსტეებს. აბაც აბაც აბა თუ კიდე ნული რეიტინგიანი იყოს თუ გინდა ნულ რეიტინგიანი იყოს თუ გინდა ნულ რეიტინგიანი იყოს. ისეთი კადნირება ჰქონდეს მის ლოცვასა, ან მინუს 1 რეიტინგიანი იყოს. რომლითაც კი სურთ ქრისტეს მაინც გავიტან გოლს მაინც გავიტან გოლს და მაინც ვამატავებ ყველას როგორც აი ახლა და აი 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 და მაინც გავაგდებ პასებს და მაინც აი ასე გავათამაშებთ მე 100 წუთამდეა და მე გვაქვს წარმოდგენა იმ სამყაროზე თუ რა კარგი მეგობრებო ახლა ორი წუთი. როდესაც ერთ ჩვენია დღეს ჩვენ გავქრები და ორ წუთში მოვალ ხო? ადამიანი რომელსაც ვიცი ნუ აი კაცი ძალიან აჰა ტრეინინგი. ანუ მბაპე რაღაცა მეტი რა უნდა და ან მილიტაოს სპიდი 6 ოპა ეს სპიდი 78 აქვს ბიჭო. 194 დაარტყა 471 994 ნო. დასვა 32 ნო. ზოგჯერ მიცვალებულები არა მაგდენი მოება თორე 60 აქვს ის 73 აქვს ის 63 აქვს ის 75 აქვს ის 61 და ის 45 აქვს. ძალიან ბევრი ადამიანი. ასე 86 52 53 76 90 97 და აბა მესქრე 98 84 93 ბევრი ადამიანის 99 84 93 97 38 და 87. როგორ ძალიან კარგი. კარგი მეგობრებო, ახლა ორი წუთით გავქრები და ორ წუთში მომავალ რაც ამოთქვი იმას ვამბობ, აბა სულ ორი წუთი დამელოდეთ. ბაი ბაი ორი წუთით. ხო, ანუ ჩემთვის ორი წუთი და თქვენთვის მოვედი მეგობრებო. შეიძლება ვიდე, უბრალოდ არ მინდა თამაში. ან თამაშის თამაში. ლიგა რანკი, ისპანიის ლიგას, ანუ ბოლო ადგილს რო ეთამაშები და რაუნდის მესამე რომ არის. უბრალოდ ასე მეათე ადგილს ვეთამაშები ძმაო, პირველი ადგილი, ანუ გარდაუვალი აქვს მოგება. მაგრამ მოდი ცოტა გასაგრძელოთ რა. ხო რო სული არა. უყურეთ, უყურეთ, რეალის ფანებია. And this is the starting 11 for the visitors today. აი, გადაცითრებულია ყველა რიგში. რა უფრო თეთრია, ძმო, ანუ The match is იქიდან underway. აი კორდობის ანუ კორდობას ანუ კორდობას ფანები. არ ვიცი თუ ხართ. Carrying the ball. სილვა, what? Might be able to get in behind the defence. ო გაუკეთე. ანუ ნული რეიტინგიანი კაცისთვის კი ამაზე მაგრამ ნული რეიტინგიანი კაცისთვის კი ამბობს. უკეთებას ყველას გავყიდი, ოღონდ ჯორჯინიო Danger reverse it for now. მბაპეს კი არ გავყიდი, მილიტაოს გავყიდი, იმიტომ რომ კი რაღაცა ჟურს რა თქმა უნდა, ეხლა მილიტაო Keeping possession nicely. არა და არ გავყიდი ძალიან. ოკეი, მაგრამ რამოდენჯერმე მცველს ვიყიდი. It's in! და მერე გავყიდი ძმაო. That goal! მაგრამ ფუნდის აგროვება მე Quarter of the half gone. Both teams showing positive intent. გოგონები ყველას ვაკეთებ ისე მოგვიწევ გამოცე. ოპას. ოპას. აი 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 არა. Team just got ეს a free kick. ყვითელია ხო? ან არის ყვითელი არ აი არ ყვითელი არ აი ანუ კორდობა კორდობა და ბორდობა კიდევ რა. ოპას, ოპას, ოპას. აი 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 მე დარდიო ვიღაცა. ფასე იქით ვიღაცა სილვაო თუ სილაო თუ სილვა. მოდი აბა ძმაო. ოი, არ რეივს აკეთებს ძმა. Beautiful footwork. ეხლა ნუ რეივი გავაკეთებთ. მეათე ადგილზე ხარ ძმაო, იმ რამდენი რაღაც გაგაკეთებს. შენ რა შენ? Pass backwards. It's ცოტა ეს ჩემი სილვიკო. Knocks it რა კარგი პასი იყო. აი, აი, მამაო. 65-იანი ხარ ძმა, მეტი ხომ აბა რეიფს რეიფს რა კეთებ ბიჭო? გავალ მეორე თამაში. გაქრო და მერე მეკარე ვეღარ ჩაუკეტა კურსი, მაგრამ მე ძალიან წვრილი ადგილი მქონდა, მაინც კარგად ეხლა. მოდი ხედოთ აქედან და მაინც ის ანუ უბრალოდ რეივს აკეთებს და ანუ მაგრამ ვერ Looking for options. უბრალოდ ამას ხედოთ. აი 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 ერთი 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 აი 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 ო ეს აჰაჰაჰა იმენა იგი იქიდი იყო იქიდი იყო. Proving დღეს მართლაც მომღერალი ეს ანუ გიჟია ტიპი ანუ ანუ ვინერი რო ანუ მოვიგეო ანუ მოიგო იმენა ვინერი გავგებავ ცოტას ისე და ვინერი რო რეალ მადრიდმა პირველი ტაიმი მოიგო ალბათ. ანუ რო თქვა ეგრე თამაში მოიგო არა ანუ აი ამის დამსახურებით თამაში კი არა მთელი Movement and a decent position here. არ კარგავ, არ კარგავთ, არ კარგავთ, არ კარგავთ, კურსს და დროს არ კარგავთ. It's in! Plenty of power on that. ო, საითი იდგა და მოინდა ამას გავარტყი. მაინდა ამას გავარტყი. They'll be delighted with the team's first half performance. იმე, უიმე. ანუ ეხლა ვიცი რომ არ გესმით მე რას ვლაპარაკობ და თან თუ ისმით არ ვიცი რა გესმით. ნუ უბრალოდ ვლაპარაკობ რა ეხლა. ეხლა ახლა კორდობა ახლა კორდობა კორდობა კორდო კორდო ახლა კორდობა კორდობა კორდო კორდო კორდობა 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 და ახლა ანუ ძალიან ხო აღარ კორდობა კორდობა კორდო კორდო კორდობა და ახლა უფრო აღარ კორდობა კორდობა კორდო კორდო კორდობა. ხმა მაღლა არის, მოდი მე რომ გითხრათ, ესე ჩემთან ანუ აქ ქონაზე ის. არაფერი. კაი მე არაფერია, ვიდეოს ვიღებ და გამოვშტედი. Pushing it forward. აჰა, მომატეს. Keeping possession nicely. აი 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 წინ წინ სილვიკონა ჩემი სილვა უყურე ჩემი სილვა აი. აჰაჰა აი აი უბრალოდ არც ვიღებენ ძმაო. არც ვიცი აი. აი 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 სილვა. Square pass. აი არა. ასე შევამოწმე მაინც სილვა. უე ასე მაინც სილვა. როგორ თქვა? აი ამ კაცი, მაგრამ არა. აი ამატა უპასე ბიჭო, ძალიან სწრაფი არის რა, აი უბრალოდ ანუ აქ მე ვერ ვატყუებ, რომ ძალიან სწრაფი არის და ხანდახან ბურთს ვერ იმას ჩვენებს. აი როგორც არ ვატყუებ, ხანდახან ვერ იმას რა. მაგრამ უყურე ასე რომ აკეთებს, მოხდი. Heavy shot. აი ნუ როცა მატავს რა, როგორ გითხრათ. აი ხო როცა იმატავება ვინმეს, ეხლა გიტყვით რა ხდება რა ამ დროს ამ კაცს Delicately played. აი ძალიან სწრაფია და უბრალოდ ბოლო წამი იზარდებს ხოლმე ბურთს ვეხზა ამ კაცმა რო ბურთი მიიღოს აკრძალულია. Knocks it towards to the აი მე რა იმდენი აბა შეხედე ამ ნამდვილად იმისთვის მივდივარ მინდა სილვაზე ვერ გავაკეთებ სულ სულ მინდა. სულ რა ვითამაშე MVP უნდა გახდეს და დღეს ყველაზე დიდი კიდე პატარა ანგარიში დღეს მოვიგე ის. მე მოვიგე ბიჭო წარგება არ მაქვს ანუ აბა აბა გადაუარეთ. მაგარი არ არის ძმაო. მაგარი არ არის ძმაო. მაგარი არ არის ძმაო. მაგარი არ არის. მაგარი მაგარი არ არის. Denied by the ტივში მენახი ლივში მივიცი და რა ცოტა დამაკანდა. ანუ ცარიელობაში ვერ გავიტანი ცოტა. უი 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 ძმაო ჯერ რო ბურთზეა ბრმა ხარ საჯო ვერ ხედავ. ეგ მოტყდა თუ რა არის ეგრევე ძმაო ბურთზე ითამაშა ჩემმა ბიჭამა. მოდი ასე ვიტყვი ასე ვიტყვი რა ჩემმა ბიჭამა ითამაშა ფეხზე ძმაო. და მერე ადგა და რომ ადგა მაშინ აცია რა ვიღაცა ხარ რა. აბა რა არა. ჰოპა მილიტაო საღოლ მილიტაო საღოლ ჩემოზე მოვიდა ჰოპა. რა ყინდა 68-იანი ჰოპა 68-იანი 74-იანი მინდა. 64-იანი 68-იანი 67-იანი ჰოპა ბიჭოს მარტივი თამაში არის. Teams are hungry for the win. Let's see who is going to take the win home. 99-ზე ჩავუყვანოთ. ჩვენ ბიჭიო ჩვენი ბიჭიო ჩვენი ბიჭი ჩვენი ბიჭიო ჩვენი ბიჭი ჩვენი ბიჭი ჩვენი ბიჭი ხო ახლა გეტყვით ხო ჩვენი ბიჭი მეთქი იმდენი მილიტაოს და აი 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 ეგრევე ეგრევე. Back possession. აი Too serious. ექიმები სად ხართ ბიჭო მალე ეს მიწევს. They are making a change. შტერო შტერა პასი ურტყავიდია. It's a shot on goal. აიღო კუთხურია წაუ. Anticipation there. The goal არ გამომაშტერო სიმან ძმა გავიღო და ბიჭო თან რა რა დონის ფეხბურთელი ალეწე ალეწე. მბაპემ ძალიან რა ტრავმა მიიღო, ანუ ძალიან არ გაიღო მალე ძალიან დონის ფეხბურთელი მესი გაიღო, გადავხდი მას, ვინც არ უნდა დაიწო ასე რომ მალე წო ძმაო. ეხლა ეს რა სამაგიერო გადასახდელი გაქვს, მაგრამ სამაგიეროს მალე გადაგიხდიან. ეს ერთი. ეს გოლი ვინც რომელიმეს ახლა რომელიმეს ახლა წითელი მიიღო. მაშინ მაგის გუნდელს ჩაუჩი იყო. აი ასე ძმაო. ჩაჩეხვების ექსპერტა ვარ ბიჭო. ეგრევე წართვი. Promising signs. წამართვი ძმა. წამართვი, აჰა, მოგიტან ძმა ბურთს, აი ანგარით იმენა. არ გაიძე. ეხლა შენ როგორ ოღინა ვერ ჩაგჩეხავო ძმა? აი უფ ახსაგდი. აჰა, ეგრე. და ოი მე შეხე. რა ვერ ჩაგჩეხავ ბიჭო? They're stopping that attack. მე ვერ ჩაგჩეხ. A half-baked clearance. Goalkeeper relatively untroubled. აი, ან ძმას ბურთს ვერ ვაძლევ ისე ვატოვენ. ო, აი ეგრე იმენა ფეხი ეს ხო ყვითელი კაია. No doubt. მაგი აი სამაგიერო ხიმენეს წითელი. Being behind is a big challenge for the team. გან მიიღო ხო წითელი გაგვახსენეს. აი ეგრე რა. Pushing it forward. შენ არა გაგინდა რა ტვინი გამიბურღეთ რა თქვენი. Here comes the free kick. ო თქვენი აი ესე რა. აი ასე თუ არ ითამაშე სხვანაირად ამას აზრი არ აქვს. აი ასე უნდა ეთამაშო, სხვანაირად ამას აზრი არ აქვს უბრალოდ ხვდებით? That's a perfect goal. სუ სუ Control of the scoreline, but that's a wake-up call. აი ასე აბა მილიტო ოპაც ოპაც ენდერა ენდერა საერთო საქმეში ჩვენ მცველს ნახავ მცველი რომ არის უფრო ხვდება რას გააკეთებს მეტოქეს მცველი მაგ დროს. Into open space. Clear sight. მეტოქე მცველი ხვდება ანუ რა დროს უნდა გავიძიო მაგ დროს ფინთს არჩევს. ეს ის ერთი თუ ვერ შეარჩია დიდი ამბავი და ანუ აუღებელი, ანუ აუღებელი ჯარტყა მაქვს ამ Still in the driving seat. და მარტო ამ კი არა. წავიდა სილვიკონია. ვაი, უბრალოდ სილვა ჯონია. ოი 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 აი Trying to find the target man. ძალიან კარგი Knocks it towards to the front. The game hasn't gone their way. ხო, მე საჭიროა არის სტრიმი. სტრიმში ვიღებთ, ანუ 2100 გამომწერი სჭირდება ძმაო და ჯერ ჩვენ 100 გამომწერიც, ანუ 22 Second half begins. რავი, 25 24 გამომწერიც არ ყავს, ასე ვიტყვი, მოდი, მოკლედ 25 გამომწერიც არ ყავს. Knocks it ძალიან towards to the front. თან ეს დიდხნიანი ვიდეო გამოდგა, როგორც ხედავთ და აბა რა, მეგობრებო, აბა რა. Glorious goal! აბა რა. ეგრევე. აბა რა. აბა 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 რა აბა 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 რა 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 რა. ამ მეგობრებო დღეს There goes the ball. ანუ თქვენი აზრით ხომ არ ვარ და ვინც იცი ვერ დახვდი და რატომ ვერ დამიეგმე და ამ წამს ვიგეტყვით, ამ წამს ვიგეტყვით. ეს დღეს ჩემი მე-13 ვიდეო. ხო, მე-14. თუ სწორი ვარ და მეტი თუ არა და მეტი თუ არა მე-14 A reminder that no lead is entirely comfortable in this game. ეს იმაზე ისა Two-thirds through, მე-18 ვიდეოს Players showing signs of fatigue. და თქვენ პირველი ეს უნდა Chance in the box. ხელსაყრელობა. What a stunning display of აი finishing. ძალიან ძნელია რა, აი ძალიან დიდი მაგრამ უნდა ვიციდე. Credit to them for winning back possession. უნდა გადავიღო, უნდა დავდო, დავიწო, დავიწინო, გადავიღო ვიდეო მეტი ვიდეოები, მაგრამ აქედან უნდა დავდო ერთი, ან ორი ან სამი და მეორე. დავწვე, გავიღვიძო დავიწინო. დავწვე, არა დავწვე არა. ხო, დავწვე, გავიღვიძო დავიწინო, არა. გავიღვიძო, დავწვე, დავიძინო. გავიღვიძო, დავწვე, დავიძინო. გავიღვიძო, დავწვე, დავიძინო. აი 700 და But still commanding the scoreline. აი უბრალოდ Pushing it forward. ეხლა მოიქმნებს კიდევაც. მაქვს Knocks it towards to the front. და Heavy shot. It's the moment. Yes, it is. 13 ვიდეო Still in control of the scoreline, but that's a wake-up call. ვიდეოებისას ვერ გამოვხატ. 15 ვიდეო ერთ დღეში, ვერ დღე, ანუ რავი. ამიტომ არ ვქვა რომ თქვა ასეთი რაღაცა არავის არ აქვს ეს გაკეთებულია. ნუ აი ეს მაქამდე კი ისინი იყო რეკორდი, მაგრამ აი რეკორდიც ძმაო. ამიტომ რომ ახლა ავგებო ყოფილ ვიდეოებს დავდე It's in the net. და Crowd would have gone crazy, გამორჩევებულები. and quite rightly so. What a finish that is! გამორჩება ეგ ყველაფერი რა. A good piece of defending მე ერთი გოლი brings danger to an გავიტანოთ. end. აუ Excellent არა. defending. რომ მოვიდა ეგ არის. აი 91 წუთამდე ერთი გოლი მაინც არ გავიტანო გოლების რეკორდი ვქნი. ობას, ობას. რას Stoppage time has been revealed on the electronic ან board. ეს ქონდა, მაგრამ მე დავშანე 24-ში. Heavy shot. და ეს 10 გოლი, 10-0. 24-ში, 84-ში, 22-შიც და არა 22-ში. ხო. ჰუჰუ, იჰუ. და 21 თუ მოდი არა, 21 არა, მე ეს გოლი მქონდა ცოტა ხანი მქონდა 7, მქონდა 7, მქონდა 7, მქონდა კიდევ ერთ გოლს ვასკებ. იქ წადი, იქით გამიხსენი, შტერიძე, შტერაძე. ფასერი, ფასერი, გაღნიშნა. Might really be able to trouble them here. არა, ნუ რა საღნიშნო ვერ გავიკეთეთ, მაგრამ yeah. They've decided that now is the time for him to go to the bench. რა გავანადგურეთ ყველა ბიჭო 11 ფული მიგოთ დავიგეთ. აი წავიდა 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 აი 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 12-0 12-0 ყურზე ვირტყათ ხელი. ყური მოვიძროს. ყური დავიძროთ რა ყური ფეხები ყველაფერი რა ეს თამაში მოვიგოთ 12-0. It's the substitution. უნდა ეს თამაში რჩება 105 No lead is entirely comfortable in this game. და რა და Referee has blown the whistle, and we have a final score. ხო და სულ რამდენი ხანი იყოს? ო აი დედა 105 წუთი ეს სულ ცოტა არ სულ ცოტა არ გადი მეორეზე გადმოვიდა? აღარ გამოვიდა. მე აღარ იქნება. მბაპე მოიხოდე გელოდები მბაპე მოიხოდე უკვე ხანდახან ასე მალე იხოდებიან რაღაცნაირად. უაე.. აი აქ, აი აქ. და ახლა მე რა უნდას მოვგე მე ვიცი. მაგრამ რაღაცა ალბათ კორდობა იყო მოწვილი ბოლოს უნდა იყოს 10 გოლ 12 გოლ, რაცი 12 გოლ 12 გოლს 12 გოლს 12 გოლს აი მბაპე 4 It's on. The game will be quite fierce and unpredictable. You never know what will happen გუნდი აღარ today. მას მოგუნდი დაიშალა, მორჩა მბაპეს გარეშე. მე მიხაუტა მოა. 4 დღეში კი არ შეიძლება დღესვე მოვიდეს მიხაუტა. ან მას შევეცდები მე ძალიან. ძალიან მაგრად შევეცდები რომ ჟორჟ მიხაუტაძე, ჟორჟ მიხაუტაძე, მიყვარს ბომბარდირი, მიყვარს ბომბარდირი, მიყვარს ბაკურიანი, მიყვარს ბაკურიანი. მოვიდეს გუნდში და მოგონო ძალიან ბევრი ჩემი მბაპესთან 800-მდე 801-ად 801 ბიჭი არის და კარგი ბიჭი არა, თა იცი ეხე რა მოშოდი ვიღაცა. Yellow card. Yellow card ვიდა რა ქვია, მაგ yellow card იმას ვიზავ, ის გავხდები, რა ვიცი, დე იონგი იყო თუ ის იყო რაღაცა რაღაც ხო ვიღაცა რომ იყო და შეტრიალების ის შეტრიალების ის როგორ გამიგეთ ის. რა ქვია, უნოსი როგორ ხელში მოეჭირა. შეტრიალება და ვთქვათ, დიდი ჯმაო მე კი არა შენ ყვითელი რომ ყვითელი მაგას მოგეცა და რაღაცა რო ქონდა და მე უშალა რას უქრა აღარ არის იცი აღარ არის შენი მე რა ქვია ყვითელი ბარათი გაიგე გაკვეთება მაქსი ლამპასიც გააკეთოს აი მაგრამ ნუ ანუ იმ ცოტა გამოდიოდი ახლა ასეთ მომენტებში როცა მოღამის აი ძალიან ხელობა ესმის რომ შეიძლება ლამპასიც გააკეთოს. მე უნდა ის რა და მე აქეთ უნდა წამოვიდე რა აქ უფრო წამოვიდე მაშინ ლამპას გააკეთოს ხვდები? უფრო ხო იქნება და გაიტანს რაღაც ხო ხვდები ანუ ოფსაიდში არ არის 100-100 ხო იმიტომ რომ ესე ის ოფსაიდის რაღაც დაცულია ანუ ანუ ოფსაიდია ყველანაირად ვერ იქნება მაგრამ მე ადამიანის ხაზით და ანუ ის მერე იმით რო წინ დავუდი რო ხო ხაზზე ვიქნები არა ანუ უფრო წინ რა წინ წავიწი კი. ხო წავიწევი აი რა ანუ არ წავიწევი წავიწევი ხო არ წავიწევი არ წავიწევი ხო და და ხაზი იდგება და მას რომ გააკეთებს აი ძალიან მარტივად. ერთი და იქნება ანუ ერთი იქნება კი არა მიღებს საჯარიმოში და არ ან საჯარიმოში არ რჩება იქნება საჯარიმოს და დარტყმს გაიტანს. ეს მთავარია დარტყმს და გაიტანს ესე იგი. ან დარტყმს და აქ რა ვიცი. Looking for options. და მე შეთო ვერ გოლს. Doubles the personal tally. ო, გაშალე ხელები და იყო ეხლა. ჰაიეს, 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 ჰაიე, ანუ ჰაი, იეს, იეს. ჰაიდია, გამარჯობა, ჰაი. ჰაი ხო არის გამარჯობა და ის არის დიახ. Despite that setback, still in the driving seat. გამარჯობა, დიახ, გამარჯობა, დიახ, გამარჯობა, დიახ, გამარჯობა, დიახ, დიახ, დიახ. ანუ დიახ უეჭველია და გამარჯობა არის. სიდოლამისა და რატო ვარ ასეთი შტერაძე ბავშვი? Knocks it towards to the front. That's exactly how they would have wanted the first half to go. შტერაძე რატო ხო არ ბიჭო? რატო Second half is finally started. შტერაძე არის? Seeking out a passing lane. კარგი, მას იქ გავუგდე. არ უნდა გამიგდო, არ უნდა გამიგდო. აბა აქეთ გავუგდე. არა, არ უნდა გამიგდო. მაგრამ აქ უნდა შემეჭემა არა. Good play, one on one. Tried a through ball. Beautiful footwork. Referee has given a throw. So we'll restart. აი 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 პასი კიდევ ერთი, კაი პასი კიდევ ერთი. Now a mark reached. აი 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 გაიგე გაიგე შეხვა. პასი, მეორე პასი, კიდევ ერთი პასი, პასი, პასი და პასი. გამარჯობა ბიჭო, პასი, გამარჯობა, პასი, პასი. ოი, პასი, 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 პასი. ოი, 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 პასი, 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 პასი. ოი, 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 პასი. პასი, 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 პასი. არ მეგონი რომ მერე იმის გავაკეთებ, მაგრამ რა ქვია As long as they keep up the defense, the win should be theirs. ამას უნდა ყოველთვის გავასწავლე და მეორე ამას საკუთრად Good ball movement and a decent position here. ტელეფონზე დავრეკავდი და აღიარებდი. Carrying the ball forward. თან მე დავრეკავდი და ხო, მას დავირეკავდი და როგორ თვითონ დამირეკავდა რომ. მოდით მოდით მოდით. აი აი აუ ძალიან ახლა ჩემი ყველაფერი ბურთზე იყო აქ ის აი ის აი ძმა სად შეხებულა. They are setting up for a quick one. აი აუ Knocks it towards to the front. ახლები არ შემოვიდნენ საერთოდ არავინ. ეს ახალია. აი ახალი ამით უნდა ვიდინო, ახალი ხმა ის ხო აუ ობა ხელი გაუცა რაღაც მაგრამ არ არის და That's a definite foul. It looks like a final warning from the referee, but still no card. ნო, ზღით ნული მაინც მოვიგოთ რა. ობა რომ ისე აი Poor decision making. აუ ძმა მოკვდება იმენა. Danger, reverse it for now. მოკვდი ფურცს არ მიცემ ძმა მოკვდი. Keep in possession nicely. არც ირბინო ძმა კვდებით რა მოვა გაქჩა თვალი ვერ Might be able to ხვდებადი. get in behind the defense. არა, არა, აუ, აუ, არა, დაღლილი, გადაღლილი, გადაღლილი, არა, მე სხვა, რა, მე რა, სხვა, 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 მალე, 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 პას, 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 ჩაჩა, არა, პას, პას, პას. Pushing it forward. The referee says that is all ხო, for today. და კიდევ ერთი უკვე. ოპა! აი ხო. აი მოგორებო დღეისთვის. ეს იყო ეს სულ აბა კარგად.